გოგოებო, გამარჯობა, მასწავლებელმა იკიდა ები თქვენ გეძებენ. ხო და მგონი ახლა აქ მოდიან. ჯანდაბა, რა გავაკეთო? ბიჭებო, კარი დაიჭირეთ, ისმაელ ფანჯარა. არა დიანა, რომელ ფანჯარაზე ლაპარაკობ, აქ მწერებია. მოიცა, ასე მხედავ? კი, ისმაელ, ხედავ, გამოდი მაქედან. მასკოტ, შენი კოსტუმი გვათხოვე. ხო, მართალია, კოსტუმი მომეცი, ვითომ მასკოტი ვარ. მეგობრებო, გამარჯობა. ისმაილი სად არის? გამარჯობა მასწავლებელო მაიკ, არ ვიცით ისმაილი სად არის? თან ასე ვერ შემოხვალთ, იმიტომ რომ გოგოების გასახდელია და უკვე ვარჯიში გვქონდა, სახლში მივდივართ. მასწავლებელო მაიკ, შეიძლება სახლში წავიდეთ, ჩემი ვარჯიში უკვე მორჩა. კი, შეგიძლიათ წახვიდეთ. მასკოტ, შენს კოსტუმს რა სჭირს? უბრალოდ მანეკენს ჩავაცვი, რომ არ გაფუშტეს. მასწავლებელო მაიკ, თავისუფლები ვართ? შეგვიძლია სახლში წავიდეთ? გოგოებო, ვინ არის ამ კოსტუმში? უბრალოდ თავი მოაშორეთ. მასწავლებელო მაიკ, სმაილის ბრალი არ იყო. იქნებ რომეოს ბრალი იყო. ჯანდაბა. გამარჯობა მასწავლებელო მაიკ, გამარჯობა ტრენეროები. კარგი სმაილ, გასაგებია, გამოიცვალე და სახლში ერთად წავიდეთ. კარგი და ერთად რატომ? სმაილ, დაგავიწყდა, შენს მშობლებთან გვინდა საუბარი. მიდი, გამოიცვალე.